Sagam Shvidobisa pirdapir etershia Kronika 8 saatze. Sagam Shvidobisa dges akhalapebs zarmogidgen khatia kotsaze Revanjava khshude Dima Obolaze. Sagam Shvidobisa Evropis chempionatze shen istoriuli marts Molodishi vart. საქართველოს ეროვნული ნაკრები დიდ ევროპულ საფეხბურთო ფორუმზე თავის გზას იწყებს პირველ საბედევიუტო მატჩამდე 24 საათი რჩება. საქართველოს ნაკრების ისტორიული გამარჯვება და ორდენოსნები ორდენების გარეშე ვის წვლილს არაფასებს სალომ ზურაბიშვილი და რა პრინციპით შეამცირა ღირსების ორდენზე წარდგენილთა სია. მასწავლებელთა ანაზღაურება იზრდება, მთავრობის გადაწყვეტილება 1 ივლისიდან ამოქმედდება. ნაციონალური მოძრაობის საკრებულოს წევრი გვარამი ამელიას პარტიულ შეხვედრაზე ვიშჯერა ახლის სიახლის. ლელოს პოლიტიკური გამოსავალი ნაციონალებამდე მიდის. ყოფილ ბანკირთა პარტია ნაციონალურ მოძრაობასთან კოალიციისათვის მზად არის. როგორ იქცა ერთდროს პრივილეგირებული და თაღლითი ბიზნესმენი, კარგ საარჩევნო მოკავშირედ გახარია ხაზარაძის საომალო პარტნიორობის ისტორია. ევრო 2024 საქართველოს ეროვნული ნაკრები დიდ ევროპულ საფეხბურთო ფორუმზე თავის გზას იწყებს. პირველ სადებიუტო მატჩამდე 24 საათი რჩება. თურქეთთან თამაშის წინ ჩვენმა გუნდმა ფელბერტი სასწრაფო ბაზაზე ბოლო ვარჯიში ჩაატარა. ამ დროისთვის საქართველოს ნაკრები უკვე დორტმუნდშია. ფეხბურთელები საბრძოლო განწყობაზე არიან და ამბობენ რომ ევროპის ჩემპიონატზე მხოლოდ მონაწილეობისთვის არ ჩასულან, უფრო მეტიც მათუნდათ რომ ევრო 2024-ზე ქართული კვალი დატოვონ. ნოტარ სიმსივე იმყოფება გერმანიაში და რა თქმა უნდა ის უფრო დეტალურად იყება ნოდარ საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა, სიამაყე, საბრძოლო განწყობა და ნერვების თამაში. დიახ, დღეიდან ნებისმიერი ქართველის ხასიათში აი ეს ბუნება ჭარბად იქნება მოწყობებული, რადგანაც დიახ, სწორად აღნიშნე, დიმა 24 საათი რჩება ისტორიულ მატჩამდე. დღეს ფელბერტში საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა მატჩის წინა ბოლო ვარჯიში ჩაატარა სამწუხაროდ გუნდთან ერთად არ ვარჯიშია ოთარ კიტეიშვილს. ბოლო ინფორმაციით სავარაუდოდ ის ხვალინდელ შეხვედრას გამოტოვებს. რა შეეხება სხვა ფეხბურთელთა მდგომარეობას, გუნჩი საბრძოლო განწყობაა, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ტიტული მადგანის კომენტარი, შემდეგ დაუბრუნდებით და განვაგრძოთ საუბარი. არ ვფიქრობ, რომ ვიღაცა შეიძლება ჩვენთან თამაში გაუხარდეს, ან ხელწამოსაკავები ვიყოთ. ალბათ დიდ ყურადღებას არ ვაქცევთ სახელს და გვარებს და ნაკრების სახელებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ დავამტკიცეთ, რომ ყველა გუნდთან თამაში შესაძლებელია და ვფიქრობ ევროპის ჩემპიონატზე მოხვედრილი გუნდები ასე ასე ვთქვათ შემთხვევით არ არიან და არც ჩვენ ვართ ეს გამონაკლისი და ამ ყველაფერს ვფიქრობ ევროპის ჩემპიონატზე ყველას დავამტკიცებთ და ყოველივე თამაშზე გავალთ ჩვენ მოსაგებად და იმედი მაქვს, რომ ისე დასრულდება ყველაფერი, როგორც ჩვენი მიზანია. ბევრჯერ მიფიქრია ღამე რო წვევი ხოლმე, აი იქ რა მოხდება. დორტმუნდის სტადიონი ხო ისეთი სტადიონია, განსაკუთრებული სტადიონია, რომ იმედია რომ რაღაც ერთ ფერში ვიქნებით ყველა და იმ გარემოს რო დავინახავთ, რავი, ალბათ აი ემოციებით გავიტენებით ალბათ ბიჭები და აი ერთი დაბურწკლა იქნება. ხო, აუ, აი აი ეჭველი და აი მაგრად მინდა რომ აი ეგ ემოციები გავიცადოთ და აი აუცილებლად ვისიამოვნოთ. ძალიან გახარებული ვარ აქ რო ვართ დღეს. რო ისტორია დავწერეთ ევროპის ჩემპიონატზე, რო პირველად ვართ. პირველი თამაში თურქეთთან, ვიცით როგორ თამაშობენ და ვემზადებით 100%-ზე რომ ეს პირველი თამაში მოგებული იყოს ჩვენთვის და კარგად დაიწყოს ეს ჩემპიონატი. შანსი მომეცემა რომ ვითამაშო და მეექნება რო გავიტანო გოლები, ვიცი რაც შემიძლია და ყველაფერს გავაკეთებ რომ თრომეჩი თურქეთთან ჩემი პირველი გოლი გავიტანო. საქართველო თურქეთს მე-6-ე შეხვდება. აქამდე გამართული 5 მატჩიდან სამწუხაროდ ოფიციალურ შეხვედრებში ჩვენ გამარჯვება ვერცერთხელ ვერ მოვიპოვეთ. იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთი ამხანაგური შეხვედრა, რომელიც საქართველოს ნაკრებმა მინიმალური სხვაობით გაიმარჯვა. რა შეეხება ჩვენი მეტოქის სტატისტიკას ევროპის ჩემპიონატზე, არც თუ ისე სახარბიელო სტატისტიკა აქვს თურქეთის ნაკრებს. პირველ ტურში ჩვენი მეტოქე ვერცერთ შემთხვევაში ვერ
ახერხებდა გამარჯვების მოპოვებას. ხუთი შეხვედრიდან ხუთივე მცდელობიდან უფრო სწორედ ხუთი მარცხი თურქეთის ნაკრებს პირველ ტურში. მეცაც გეტყვით, თურქები საერთოდ გოლის გატანასაც ხშირ შემთხვევაში ვერ ახერხებდნენ. იყო გამონაკლისი მხოლოდ და მხოლოდ ევრო 2000, როდესაც იტალიის ნაკრებს შეძლო და გაუტანა ის ერთადერთი გოლი. რაც ეხება ვიჩენცო მონტელას, იტალიელი სპეციალისტი არის პირველი მწვრთნელი თურქეთის ნაკრების ისტორიაში, რომელმაც პირველი უცხოელი მწვრთნელი, რომელმაც შეძლო და ფინალურ ეტაპზე გაიყვანა თურქეთის ნაკრები. ისე კი ისტორიაში ყავდათ მათ იტალიელი მწვრთნელი 1994 წელს და მას შემდეგ უკვე ვინჩენცო მონტელა, რომელმაც გაიყვანა შეძლო ფინალურ ეტაპზე თურქეთის ნაკრებისა. 8 შეხვედრა მონტელას ხელმძღვანელობით თურქეთის ნაკრების სტატისტიკა. 8 შეხვედრა, აქედან 3 გამარჯვება, 2 ფრე და 3 მარცხი გუნდს. ხუთმაჩიანი მოუგებელი სერია აქვს, აი ეს ბოლო ამხანაგური მატჩებიც რომ ჩავთვალოთ, ხუთმაჩიანი მოუგებელი სერია აქვს. მე ჩვენ მაყურებელს აუცილებლად ვეთქვი, კიდევ ერთხელ გაუმეორებ, რომ რაც უფრო დრო გადის, მეტი ქართველი გულშემატკივარი ჩამოდის დორტმუნდში, უფრო და უფრო ჭარბად ხვდება თვალში ქართული დროშები დორტმუნდის ქუჩებში და ხვალ, როგორც იცით, დილის 11 საათიდან იქნება შეკრება ვესტპარკში. ჩვენი გადამღები ჯგუფი, რა თქმა უნდა, იქ ვიქნებით მათთან ერთად, თითოეულ მათ მსვლელობას გავაშუქებთ პირდაპირ ეთერში და მოვალთ აგერ სიგნალ იდუნა პარკამდე გულშემატკივრებთან ერთად. ასე წარმატებები მინდა უსურვოთ. დიდი მადლობა ნოდარ, ჩვენ ხარ ვიგუშანთ ფორმალიდან ამოვარდებით ნამდვილად. ნოდარ სიმცირე საუბრობ და პირდაპირ ეთერში გერმანიიდან წარმატებები საქართველოს ნაკრებს და იმედია ეს სტატისტიკა გაგრძელდება, რომელიც ნოდარმა გითხრა პირდაპირ ეთერში. მათთვის ვინც გერმანიაში ვერ წავიდა, ჯვაროსნების სადებიუტო მატჩისთვის იმზადება მთელი ქვეყანა, ხვალიდან გულშემატკივარს თბილისში ეხება საშუალება ნაკრების სამივე თამაში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე დიდ ეკრანებზე ნახოს. შესაბამისი სივრცე მოეწყობა რეგიონებშიც. სამზადისი უკვე მიმდინარეობს, დასწრება უფასო იქნება გულშემატკივრისთვის და საქართველოს ნაკრებს წარმატება უსურეს ხელისუფლების წარმომადგენლებმას. სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში და ის გვეტყვის უფრო მეტ, ის მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე იმყოფება. სოფო, გამარჯობა. დიმა, თქვენთვის ალბათ ყველაზე მარტივი წარმოსადგენი იქნება ხვალ ამ დროს, ამ მოედანზე, რა განწყობა და აურა იქნება მაშინ, როდესაც გულშემატკივრები შეიკრიბებიან იმისთვის, რომ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატზე უგულშემატკივრონ, როგორც აღნიშნეთ, სამზადისი სწორედ ახლა მიმდინარეობს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. აქ 6 საკმაოდ დიდი მონიტორი დამონტაჟდება იმისთვის, რომ მაქსიმალურად ისიამოვნონ საფეხბურთო სანახაობით იმ გულშემატკივრებმა, რომლებმაც ვერ შეძლეს გერმანიაში წასვლა და შეიკრიბებიან სწორედ მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. რა თქმა უნდა, დასწრება იქნება თავისუფალი. შესაბამისად, ყველა მსურველს, ვისაც ექნება ამის სურვილი, შეეძლება რომ მოვიდეს აქ სტადიონზე და აქედან უყუროს, როგორც გითხარით, ჩვენი ქვეყნის ისტორიაში საკმაოდ მნიშვნელოვან და ისტორიულ მატჩს. ეს გადაწყვეტილება კი თბილისის მერიამ ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად მიიღო. ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება მიხეილ მესხის სტადიონზე საქართველოს ეროვნული ნაკრების ყველა თამაში ვაჩვენოთ დიდ ეკრანებზე. ამ წუთში მიმდინარეობს სამზადისი, რომ ხვალისთვის უკვე ხვალ საღამოს 20 საათზე შესაძლებლობა ექნება ქართულ გულშემატკივარს მიხეილ მესხის სტადიონიდან ღია სივრცეში დიდ ეკრანებზე გულშემატკივროს ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. ახლა როცა ყველაფერი ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ეროვნული ნაკრების სადებიუტო მატჩის ირგვლივ ტრიალებს, ბუნებრივია დღეს დილიდან მოვისმინეთ განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და რა თქმა უნდა საქართველოს ხელისუფლება ჩვენს ნაკრებს უსურვებს წარმატებას. დღეს ითქვა, რომ საქართველოს ღირსეული ფეხბურთელები ჰყავთ და ბუნებრივია ხელისუფლებას სჯერა იმისაც, რომ ისე თავდაუზოგავად იასპარეზებენ ჩვენი ნაკრების წევრებიც ჩემპიონატზე, როგორც ეს ევროპის ჩემპიონატის საგზურის მოპოვებისას. ეს არის დღე, რომელსაც თითოეული ჩვენგანი ველოდით მრავალი წლის განმავლობაში და კიდევ უფრო მძაფრად ბოლო სამი თვის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მოიპოვეთ ჩვენ ევროპის ჩემპიონატის საგზური და პირველად ისტორიაში ხვალ ევროპის ჩემპიონატზე, უმაღლესი რანგის ტურნირზე, საფეხბურთო ტურნირზე აღიმართება საქართველოს დროშა, აღშერდება საქართველოს ჰიმნი და წარმოუდგენელი ემოცია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თითოეული ჩვენგანისთვის, თითოეული გულშემატკივრისთვის, თითოეული ქართველისთვის წარმატებას უსურებ. ბიჭებს დარწმუნებული ვარ, რომ ისეთივე თავდადებით ითამაშებენ ისინი ევროპის ჩემპიონატზე, როგორი თავდადებითაც მოიპოვეს ევროპის ჩემპიონატის საგზური. ჩვენ ყოველსაამაყო ფეხბურთელები და მათ მინდა უსურო გამარჯვებები. რასთვარია ჯგუფიდან გასვლა, დარწმუნებული ვართ, რომ
მათი შინით ისინი აუცილებლად შეძლებენ და მიაღწევენ ამ ძალიან მნიშვნელოვან წარმატებას. ეს იყო ყველა თაობის ნატრა, რომ ჩვენს ფეხბურთელებს ევროპის ჩემპიონატზე ეასპარეზათ და ეს ნანატრი დღეც დადგა. ყველა ასაკის, ყველა თაობის ადამიანი განურჩევლად წარმომავლობისა და სქესისა, სულ პატარებიდან დაწყებული ჩვენი ხანდაზმულებით გულშემატკივრობთ ჩვენს ნაკრებს და დარწმუნებულებიც ვართ, რომ ისინი არაერთ გამარჯვებას დადებენ. 24 საათზე ნაკლები რჩება ჩვენი ქვეყნის ნაკრებისთვის ისტორიულ მატჩამდე. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ისინი, ვინც ვერ ახერხებენ წასვლას საგულშემატკივროდ გერმანიაში, შეუძლიათ მოვიდნენ მიხელ მესხის სტადიონზე და ყველა თამაშს საქართველოს ნაკრების მონაწილეობით, ბუნებრივია, აქედან დიდი ეკრანების მეშვეობით ადევნონ თვალი, რაც თქმა უნდა მეც იმ ადამიანებს შორის ვარ, რომლებიც უსურვებთ წარმატებას ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. დიდი მადლობა სოფო, მეც ხვალ მანდიქრები მიხელ მესხის სახელობის სტადიონზე, სოფო ბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და აქვე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და დიმა, ძალიან მოკლედ, ჩემი პროგნოზი როგორი არის ხვანდელ მატჩზე? ჩვენ ვითამაშებთ კარგად, ეს არის ჩემი პროგნოზი და გავალთ ჯგუფიდან. ეს იქნება კონკრეტიკას ანგარიშს არ დავიწყებ საუბარს ნამდვილად. დიდი მადლობა დიმიტრი ობოლაძე და ყველანი ველოდებით საქართველოს თურქეთის მატჩს, სადებიუტო მატჩს საქართველოსთვის ევროპის ჩემპიონატზე. ماشي როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი არის ერთიანობა, ისტორიული გამარჯვების ავტორთა სია ორბელიანების სასახლეში როგორც ჩანს დაიწურეს. გაუკვლევლობის მოკითხვის ვებგვერდზე განცხადების ატვირთვის შემდეგ წაშლის ფონზე გაირკვა საბოლოოდ, რომ სალომე ზურაბიშვილი ყველას წვლილის დაფასებას საჭირო და არ მიიჩნევს. რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელა ეს მას არ განუმარტავს? სოფო ბერძის სიუჟეტი. მიუღებელია ჩვენი გუნდის წევრების დაყოფა და მათი დამსახურების არათანაბარ პირობებში ჩაყენება. ეს ფეხბურთის ფედერაციის პასუხია სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებაზე, რომელმაც ღირსების ორდენი ისტორიული გამარჯვების ავტორებიდან ყველასთვის ვერ გაიმეტა. დასაჯილდოებელ პირთა სია ფედერაციასთან კონსულტაციების შედეგად შედგა. სწორედ იმიტომ, რომ დაფასების გარეშე არ დარჩენილიყო არავინ, ვინც ეროვნული ნაკრების წარმატებაში წვლილი შეიტანა. ამ ადამიანებს შორის არიან მათ შორის ის ადამიანები, რომლებსაც უშუალოდ როგორც ფეხბურთელებს განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით ნაკრების განვითარებაში. მაგალითად არის ალექსანდრე იაშვილი, ფეხბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, არიან სხვა ვიცე-პრეზიდენტები, არის ასევე ტექნიკური ჯგუფი, რომელთა წარმომადგენლებიც იყვნენ წარდგენილი ღირსების მედალზე. თუმცა პრემიერისა და პარლამენტის თავმჯდომარის ხელმოწერით გადაგზავნილ სიაში ზურაბიშვილმა კორექტირება შეიტანა და ჩათვალა, რომ ღირსების ორდენი ფედერაციის 4 ვიცე-პრეზიდენტიდან მხოლოდ ერთს ეკუთვნოდა. მისივე გადაწყვეტილებით ორდენები ვერ დაიმსახურეს ნაკრების ექიმთა გუნდის წევრებმა, ანუ მათ, რომლებიც ფეხბურთელთა ჯანმრთელობაზე მოედანსა და მის მიღმას რუნავენ. ზურაბიშვილის გადაწყვეტილების შეფასებას ერიდება ოპოზიცია. მათი არჩევანი პრეზიდენტის უფლებებზე აქცენტირებაა. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ღირსების ორდენით დაჯილდოება პრეზიდენტის ექსკლუზიური უფლებაა, მაშინ როცა სახელმწიფო ჯილდოებისა და პრემიების შესახებ კანონი სულ სხვა წესს ადგენს. კერძოდ, პირს საქართველოს სახელმწიფო ჯილდოთი აჯილდოებს პრეზიდენტის საკუთარი ინიციატივით, პარლამენტის თავმჯდომარესა და პრემიერ-მინისტრთან შეთანხმებით, აგრეთვე პარლამენტის თავმჯდომარისა და პრემიერის ერთობლივი წარდგინების საფუძველზე. არავით არის, ასე ვთქვათ, ვალდებულება არა აქვს პრეზიდენტს ვინმეს მიტითებით გამოსცეს ბრძანებები და დააჯილდოს ღირსების ან სხვა სახის ორდენით. ეს არის მისი პერსონალური პრეროგატივა, მისი კონსტიტუციური უფლება. პრეზიდენტი თავაწყვეტს და ეხლა მე დავიწყე და შევიდე შინაარსში, რომ პრეზიდენტმა ეს რატო ამოიღო ან ის ამოიღო, ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია. ოპოზიციისგან განსხვავებით, ორდენების სკანდალურ ამბავს სახელს მარტივად არქმევს ქართული ოცნება. სახელისუფლებო პარტია ამბობს, რომ ზურაბიშვილის საკუთარი განკარგულებებით ეროვნული ნაკრების დისკრედიტაციას ახდენს და საზოგადოებაში პოლარიზაციის წყარო ხდება. გამოყო და დაყო ერთი გუნდი გაუგებარი კრიტერიუმების მიხედვით, ეს რა თქმა უნდა ვისგან და პრეზიდენტისგან, რომელიც ასე უწერია კონსტიტუციაში, უნდა იყოს გამაერთიანებელი, ეს გადაწყვეტილება მისთვისვეა საზიანო. ჩვენ ხო არაფერს არ ვიგონებთ, რაც არის იქ კონკრეტული ადამიანები, რომლებსაც ძალიან დიდი წვლილი აქვს იმაში, რომ ჩვენი ეროვნული ნაკრები არის წარმატებული, მოიპოვა გამარჯვებები და დღეს თამაშობს ევროპის ჩემპიონატზე.
ნაკრების ფეხბურთელების სამწვრთნელო შტაბი და ფედერაციის ხელმძღვანელობა ღირსების ორდენზე პრემიერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ 26 მარტის ისტორიული მატჩის შემდეგ წარადგინა. მას შემდეგ თითქმის სამი თვე გავიდა და ღირსების ორდენზე წარდგენილი ქართველი ფეხბურთელები ჯერ ისევ ღირსების ორდენის გარეშე არიან. Да, убрундевит субтат საფეხბურთო ნაწილს, ბუნებრივია რომ მთელი საქართველო ემზადება, ემზადებით ჩვენს და მოკლედ დიდი სამზადისია თავად იმეჯიც, თქვენ შეგიძლიათ ახლა კადრში ნახოთ ეს ყველაფერი, ყველა დარწმუნებული ვართ რომ ბიჭები ხვალ მოედანზე ევროპას ქართულ იდენტობას აჩვენებენ და ყველას დაუმტკიცებენ რომ საქართველოს ადგილი ევროპაშია სრული მასშტაბით. რა თქმა უნდა, ჩვენ უერთებით, ჩვენ ვერ გამოიყურება ჩვენი ეს სხვა შორის ახლა დავაკვირდი. Да, хвал, მე იქ ვიქნები მეცხრე და ლევან შენ აქ მიხედე მაგ სიტუაციას. აჰა, მე დახატე მაგ კი 8 საათზე მივხედე თავს. ხო, აბარა, მე ჩაგერთვებით იქიდანაც არენერვიულად გულწრფელად მჯერა რომ საქართველოს ნაკრები ხვალ წარმატებას მიაღწევს ნამდვილა და რა ვიცი, ერთიანობით გავიმარჯოთ. გამარჯობი სიმედი გვაერთიანებს აი ესეთი სლოგანები ჩვენ სეზონში და მადლობა ძიმა. ნამდვილად ამიმედით ველი თვალინდელ დღეს. მადლობა დიმა ობოლაძეს. ჩვენ გავაგრძელოთ გამშვება. Да, დღის სხვა თემები, მათ შორის ის, რომ ხელფასის მატების შესახებ არის გადაწყვეტილება მიღებული. საჯარო სკოლის არც ერთი მასწავლებელი რომ არ დარჩება ამ ანაზღაურების მატების გარეშე ეს დღეს განათლების მინისტრმა კიდევ ერთხელ გაიმეორა გადაწყვეტილება ზოგადად ზრდის თაობაზე 1 ივლისიდან არის ძალაში და ჯამში 52000 ადამიანს შეეხება. ნახატე რა შეეხება კონკრეტულად ზრდის ოდენობას ეს სტატუსით სტაჟით და საათობრივი დატვირთვით განისაზღვრება უმეტესობას 500 ლარიანი ნამატი ეხება ნაწილის ანაზღაურება კი 800 ლარამდე გაიზრდება ზოგს კი 500 ლარზე ნაკლები დაემატება. მაკა აბულაძე დეტალურად აგვიხსნის ამ სქემას. ეს არის ძალიან დიდი დაფასება და აღიარება მასშტაბლებლებისათვის, ნდობის გამოცხადება. ასე ფიქრობს დღეს მასშტაბლებელთა უმრავლესობა, ადამიანები, რომლებიც თავდაუზოგავი შრომისთვის ღირსეულ და დამსახურებულ ანაზღაურებას მიიღებენ. პედაგოგებს აქვთ მოლოდინი, რომ ახალ სახელმწიფო პოლიტიკასთან ერთად გაჩნდება უფრო მეტი мотиваციაც, რაც თავის მხრივ ნიშნავს მეტ ახალგაზრდა მასშტაბლებელ სისტემაში, კვალიფიკაციის ამაღლებას და საერთო ჯამში ხარისხიანი განათლების მიწოდებას. მომავალი თაობებისთვის ეს უნდა იყოს აი ერთ-ერთი მამოტივირებელი და არა ერთადერთი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ საქმიანობაში ვინაიდან აი ამ ყველაფრის უზრუნველყოფა მომავალი თაობისათვის ჩვენი ბავშვებისათვის უკეთესი ხარისხენი განათლების შეთავაზების შესაძლებლობას უნდა იძლეოდეს ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკა გახდება მოტივატორი მასშტაბლებლებისათვის რომ დაინტერესდნენ ამ სფეროთინ და შესაბამისად უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთვება აი ამ პროფესიაში და შესაბამისად უფრო მეტად მასშტაბლებლებიც აგრეთვე გადაწყვეტენ რომ აიმაღლონ სტატუსები. განათლების სისტემის განვითარება რომ სამთავრობო გუნდის პრიორიტეტია პრემიერ-მინისტრმა მთავრობის სხდომაზე დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა. მთავრობის მეთაურის თქმით შრომის ანაზღაურების ახალი სქემა შეეხება 52000 მასშტაბლებლიდან უკლებლივ ყველას. მინიჭებული სტატუსის ჩატარებული საგაკვეთილო საათების რაოდენობის თუ სამუშაო სტაჟის გათვალისწინებით. სულ არის 52000 მასშტაბლებელი ჩვენს საჯარო სკოლებში. აქედან 37000 მასშტაბლებელს, რაც არის მთლიანად მასშტაბლებლების კონტინგენტის 70%, ანაზღაურება გაიზრდება სულ მცირე 500 ლარით. მათ შორის მასშტაბლებელთა გარკვეულ კატეგორიას გაიზრდება 800 ლარით და მეტით შრომის ანაზღაურება. დაახლოებით 25% გაიზრდება ანაზღაურება სულ მცირე 300 ლარით. ყველა პედაგოგს გაიზრდება სულ მცირე 200 ლარით შრომის ანაზღაურება. ეს არის ანაზღაურების მნიშვნელოვანი ზრდა, რაც საბოლოო ჯამში ბუნებრივია დადებითად აისახება მთლიანად ზოგადი განათლების სისტემაზე. განათლების მინისტრის თქმით, ყველა ასეთი რეფორმის მიზანია განათლება, რომელიც ამ ქვეყნის განვითარების ფუნდამენტია, იყოს საუკეთესო და ხელმისაწვდომი. გიორგი ამილახვარი ამბობს, რომ პრაქტიკულად ყველა ის მოთხოვნა, რომელიც წლების განმავლობაში მასწავლებელთა მხრიდან არსებობდა, გათვალისწინებულია და 1 ივლისიდან ამ მოთხოვნებიდან ერთ-ერთი მთავარი დაკმაყოფილდება. ეს ფორმულა შეადგენს რამოდენიმე კომპონენტს. ეს არის მთავარი საათობრივი დატვირთვა, რომლის მიხედვითაც ისაზღვრება საათობრივი განაკვეთი, ასევე რა თქმა უნდა სტატუსი, ასევე რა თქმა უნდა სტაჟი, ასევე რა თქმა უნდა მათი განათლება და ასევე სხვა რიგი კომპონენტები. ეს არის ამ ერთობლიობის ჯამი.
და თუ დღეს აი რა მონაცემებითაც პედაგოგებს აქვთ დატვირთვა ამ ციფრს შევადარებთ პრაქტიკულად ჩვენ ღებულობთ რომ ყველა მასწავლებელს ეძება ხელფასი. მასწავლებელთა შრომის ანაზღაურების ახალი ფორმულის მიხედვით ანაზღაურების გარეშე არ დარჩება არც ერთი მასწავლებელი, მათ შორის არც მცირე საათობრივი დატვირთვის მქონე პედაგოგი. 9%-იანი ეკონომიკური ზრდა პირველი 4 თვის განმავლობაში სახელმწიფოს ბიუჯეტის გააზრდის შესაძლებლობას იძლევა 360 მილიონი ლარით. როგორც მთავრობის მეთაური ამბობს, ბიუჯეტის ზრდა გადანაწილდება ჯანდაცვის, განათლების, კულტურის, თავდაცვის სფეროებზე, ასევე რეგიონული განვითარების მიმართულებაზე. ნინი ჩუბინიძე კი ამბობთ. ბიუჯეტში და წელს დაგვემატება 360 მილიონი ლარი. მთავრობის მეთაურმა ბიუჯეტის ზრდა პირველ კვარტალში მაღალი ეკონომიკური ზრდით ახსნა. ირაკლი კობახიძის თქმით, თანხა თითქმის ყველა სამინისტროზე გადანაწილდება. ზრდა გადანაწილდება არსებითად ისეთ სფეროებში, როგორიც არის ჯანდაცვა, განათლება, კულტურა, თავდაცვა, ასევე რეგიონული განვითარება. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, არსებული ეკონომიკური ზრდის ტემპის შენარჩუნება, კიდევ უფრო მეტად ზრდის დაჩქარება. რაც პირდაპირ აისახება ბუნებრივია ბიუჯეტზე. ნავარაუდებზე მაღალი ეკონომიკური ზრდა სწორედ ამ ფაქტორით ხსნიან მთავრობის ეკონომიკურ გუნდში ბიუჯეტის მატებას. აქვე არ გამორიცხავენ, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზირებულმა მაჩვენებელმა წლის ბოლომდე მოიმატოს. ამ ეტაპისთვის ის ანალიზი, რაც გაკეთებული არის, რომ განვაახლეთ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5.2%-დან 6%-დან, ეს წარდგენილია საქართველოს პარლამენტში და ეს თქვათ მოლოდინი არის, რომ შემდგომ მომდევნო თვეების განმავლობაში იმ ანალიზის საფუძველზე ანალიზი გაკეთდება ფინანსამინისტროში, შესაძლებელია ზრდის ტემპი იყოს უფრო მაღალი, ეკონომიკური ზრდის ტემპი იყოს უფრო მაღალი, ვიდრე არის აბოლოო ნავარაუდები მაჩვენებელი 6%. შესაბამისად, ამ ეტაპისთვის ეს მოცემულობა, რომელიც უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა დაგეგმილთან შედარებით, ბიუჯეტს აძლევს დამატებით 360 მილიონიან რესურსს. ბოლო წლებში გატარებული რეფორმები და მაღალი ეკონომიკური ზრდა პირდაპირ აისახება მოსახლეობაზე. ამას საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატები ამბობენ. განმარტავენ, რომ გაზრდილი ბიუჯეტი არაერთი სოციალური პროექტის დაფინანსების საშუალებას იძლევა. ქვეყნის ეკონომიკური ზრდა მდგრადი განვითარება ხელს უწყობს იმ ფაქტს, რომ ბიუჯეტი იზრდება, რაც განაპირობებს კიდევ უფრო მეტად ბიუჯეტიდან შესაბამისად დაფინანსების გაზრდას სხვადასხვა მიმართულებით. მთავრობის ეკონომიკური გუნდის ინფორმაციით, საგადასახადო შემოსავლების ანალიზის მიხედვით სახელმწიფო ბიუჯეტში ცვლილებები საშემოდგომო სესიაზე გადაიგზავნება. ნაციონალური მოძრაობის საკრებულოს წევრი გვარამი ამელიას პარტიულ შეხვედრაზე გამოჩნდა. ორი ყოფილი ნაციონალი ცოტა ხნის წინ საჯაროდ არკვევდა, ვინ არის გუნდში მთავარი. ახლა ერთად ცდილობენ ხალხი დააჯერონ, რომ ნაციონალებთან არაფერი აკავშირებთ. ვიჯერა ახლის სიახლის ნინო არღვლიანი არკვევდა. ქართული პოლიტიკის ძველი სახეების ახალი ნიღაბი ისეთივე სუსტია, როგორც ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრების ახალ პოლიტიკოსებად გამოცხადება. მიხეილ სააკაშვილის პარტიის ყოფილი პროკურორი, მთავარი იდეოლოგი და ყოფილი თავმჯდომარე ახლა რეგიონებში ცდილობენ ამომრჩევლებს უთხრან, რომ პოლიტიკური მრწამსი შეიცვალეს. ნიკა მელია, ნიკა გვარამია, ნაცები არიან და რა ვიცი, გახარია. არაფრის მტკიცებას არ ვაპირებთ, მუშაობთ ჩვენთვის. ვიდრე გვარამია მელია მშობლიურ პარტიასთან გამიჯნას ცდილობენ, ოზურგეთში შეხვედრისას მათთვის დარბაზი ნაციონალურმა მოძრაობამ შეავსო. ეს ბადრი კილაძია, ნაციონალური მოძრაობის საკრებულოს წევრი, რომელიც დაბნეულობისგან ბებია სამოეფარა. ერთი პარტიისგან ორის შექმნა, რომ პოლიტიკური აფერა, ეს მარტივი ამოსაცნობია სახელისუფლებო გუნდისთვის. ოპოზიციაშიც კი ფიქრობენ, რომ პარტია ახალი სულაც არაა. ჩემთვის არ არის ახალი. ჩემს გარშემო რომ ადამიანები არიან, იმათვისაც ახალი არ არის. ნაციონალურ მოძრაობაში ბევრად ნაკლები არიან მეთქი ყოფილ თანამდებობის პირები, ობიექტურად ვამბობ ამას. თუ აღსრულების ბიუროს უფროსზე ვისაუბრებთ არა, იგივე თქვა ზოდელავაზე ვისაუბრებთ არა, პროკურორი იყო ხო? მე ყოველთვის ვსაუბრობ არა დაკნინებით, არამედ ობიექტურად. თქვენთვის პარტია ახალი მაინც ასოცირდება ნაციონალურ მოძრაობასთან? ჩემთვის თავად პარტია ახალი სახეებით არ არის. როდესაც ნაცობის 20 წელი სტაჟი გაქვს. თან ხელმძღვანელ პოზიციებზე ყოფნის და მე კიდე საზოგადოება მოატყუო, რომ ვითომ ახალი ხარ. ეს ხო არის უკვე პოლიტიკური აფიორა,
რომელიც პირიქით საბედისწერო შედეგამდე მიიყვანს, ვინც ესეთ ყვირსი კადრებს იმ ადამიანს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, არანაირი ახალი არ არის სინამდვილეში, ეს ყველაფერი არის ნაციონალური მოძრაობის განშტოება, რომელიც შეიქმნა მხოლოდ იმისთვის, რომ საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში. ნაციონალური მოძრაობისგან ხელოვნური დისტანცირება პოლიტიკური ფარსია ქვეყნის პრემიერისთვის. ისევე როგორც ფარსია მცდელობა გაექცე პასუხისმგებლობას, რომელიც დანაშაულებზე გადის. გვარამია მელიას რო ახალი ქვია, ეს უკვე სასაცილოა. როგორ შეიძლება ახალი დაარქვა იმას, რაც საზოგადოებას აქვს უკვე წლების მანძილზე. ყველში ამოსული ხო თქვენ გახსოთ როგორ ძალადობდნენ ეს ადამიანები როცა იყვნენ ხელისუფლებაში 2004 წლიდან მოყოლებული და მე რა საკეთებდნენ ისინი ოპოზიციის რიგებიდან ხო 20 წელია ეს ადამიანები არასონებენ ამ ქვეყანას და თავის თავს უწოდებენ ახალს აქედან ჩანს რამდენად დიდი ფარსია ეს ყველაფერი რაშიც ტრიალებს ჩვენი ოპოზიცია რომელიც სინამდვილეში არის არა ოპოზიცია არამედ უცხოელი აგენტების ერთობლიობა პარტია ახლის ლიდერების ძველებთან გამიჯვნის მცდელობა ისეთივე არადამაჯერებელია როგორც ნიკა გვარამიას საომე ზურაბიშვილთან ურთიერთობის წარსული და აწმყო პრეზიდენტის მიერ ასეთი მაკოორდინირებელი კოლგის შექმნა არის ძალიან სწორი უვნებელი ხალკი არა ეს არის რეზიდენტი ნაციონალურ მოძრაობასთან საჯაროდ დაწყვილება რომ ზამგებიანია ეს ლელომაც იცის, თუმცა ვერც იმას მალავენ, რომ მათი პოლიტიკური გამოსავალი კვლავ ამ პარტიასთან შეკვრა. ბარიერის გადასალახად პრინციპებზე უარის თქმა და ერთმანეთისაგან გამიჯვნის ფარსი ქართულ ოპოზიციურ სპექტრში ბევრჯერ ნაცადი ხერხია. ხელისუფლების შეფასებით ეს სტრატეგია ამ მრჩეველზე არ მოქმედებს. ანუ ჩხიკვაძის სიუჟეტი. პოლიტიკური ვერდიქტის მოლოდინში უმედოდ დარჩენილი ლელო საზოგადოების შეცდომაში შეყვანის ახალ სტრატეგიას ადგენს. საჯაროდ ბადრი ჯაფარიძისთვის ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგია მიუღებელი მხოლოდ არჩევნებამდეა. არჩევნების შემდეგ მათთან კოალიციის შექმნაში კი პრობლემას ვერ ხედავს. თანამშრომლობა და კოორდინაცია პარტიებს შორის იქნება ძალიან მჭიდრო. იქნება ეს ხმების დაცვა, არჩევნების შემდეგ კოალიციის შექმნა, მაგრამ ჩვენ უნდა გვესმოდეს ასე რომ ელექტორატი ჩვენი საზოგადოება ძალიან განსხვავებულია და საზოგადოების გარკვეული ნაწილი ფრთხილად უყურებს ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალასთან ერთად იგივე ლელოს გაერთიანებას. ამიტომ ჩვენ გაერთიანების მომხრე ვართ, მაგრამ ისეთი გაერთიანების, რომელსაც მოაქვს სინერგიული ეფექტი. არ დააშინებს გარკვეულ კატეგორიას ელექტორატის, რომელსაც აქვს ცუდი გამოცდილება ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალასთან მიმართებაში. ჯაფარიძის წამოცდენა დღეს მისმა თანაპარტიელებმაც დაადასტურეს. როგორც მოსალოდნელი იყო საარჩევნო ბარიერის გადალახვის სურვილის შეპყრობილი რადიკალები, მათივე დაბალი რეიტინგის გამო წინა საარჩევნოდ ყველა შესაძლო ვარიანტს განიხილავენ. კოალიცია ამას ნიშნავს თავისუფლებაში, ხო? განსხვავებულები ქმნიან გარკვეული ტიპის ერთობას, გარკვეული დროით, გარკვეული მიზნების ახსნებისთვის. რაც ბადრი ჯაფარიძემ თქვა და რაც არის ჩვენი პოზიცია, სულად გამართული და თანმიმდევრული. ამომრჩევლის ტყუილი, რომ პარტიის სისუსტეზე მიუთითებს, დღეს ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. ირაკლი კობახიძის განცხადებით, სიცრუეზე აგებული საარჩევნო კამპანიით რადიკალები ელექტორატის კეთილგანწყობას ვერ მიიღებენ. ჩვენ წინას არ გავერთიანდებით იმის გამო, რომ შეიძლება ვიღაცა ხმა არ მოქცესო, მაგრამ არჩევნების მერე გავერთიანდებით. ანუ თვითონ ვეთქვა, რომ აპირებენ ამორჩევლის მოტყუებას, ანუ მანამდე არ უნდა აჩვენონ ერთობა და მერე უნდა გაერთიანდნენ. ამორჩევლს ესე როგორ მოვატყუებ, ხო? ნუ ეს არის ლელოს უსურობის კიდევ ერთი გამოხატულება. მართლ გუნც ეს ბევრჯერ ნანახ ფილმს ახსენებს, რომლის ბოლოს ყველა ჯერზე ერთნაირია. საზოგადოებას ოპოზიციის ტყუილების აღარჩერა და რადიკალების მხრიდან ამომრჩევლის შეცდომაში შეყვანის მორიგი მცდელობაც კრახით დასრულდება. ვინ არიან ეს ადამიანები, ხო? ნახეთ ლელოს შემადგენლობაში ვინ არის. ყველა არის ნაციონალური მოძრაობის წიაღში აღმოცენებული ადამიანები. ასევე გირჩი ზურა ჯაფარიძე სათიყო ეს პატივცემული რომელი პოლიტიკური პარტიის წევრი იყო. ახალი გვარამია, მელია სათიყვნენ ესენ რომელ პარტიას წარმოადგენდნენ. იმ ბოროტების ნაწილი იყვნენ, რასაც ნაციონალური მოძრაობა წარმოადგენდა. ამით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ამ ადამიანების მთელი ეს ნარატივი და წინა საარჩევნო ხრიკები აგებულია იმაზე, რომ როგორმე საზოგადოება ჩვენი ამომრჩეველი შეიყვანონ შეცდომაში, თუმცა იმას ვერ ითვალისწინებენ, რომ მათი მხრიდან ასეთი შეურაცხყოფელი დამოკიდებულება ამომრჩევლის მიმართ უპასუხოდ არ დარჩება. საზოგადოების შეცდომაში შეყვანა, ტყუილი დაპირებები და სიცრუეზე აგებული კამპანია, რადიკალების დესტრუქციული გეგმები ამჯერად თავად ავტორმა ამხილა.
Kidertsa archevno tamashis autori Georgi Gakharia, misi politikuri gundis momavalits, rogorc gairkva qopil bankirta partias ukavshirdeba. Saumalo partneri Mamuka Khazaradze arts ise shoreul tsarsulshi Gakhariastvis erti privilegirebuli biznesmeni iqo, romelits taglitobashi amkhiles. Megin Arsavidis reportashi. Georgi Gakharia isev sakutari ganchadebebis tsinaagvdeg midis. Rogorc gairkva tsina saarchevnod misi roli lelostan tanamshromloba, ambobs rom mzada im partiastan nebismieri formit itanamshromlos, romlis lider tsarsulshi mtsvave dakritikebda. Chventvis qvelaze akhlo relua chven ghia vart nebismieri formis tanamshromlobistvis. Visat Gakharia dghes akhlos mdgomad miichnebs imave politikosebs sul randomime tsris tsin politikur choraoba shedanashaulebda shinagan sakmeta ministris postze soret Gakharias qopris dros daiqo generalurma prokuraturam gamodzieba ukanono shemosavlebis legalizatsiis faktze am sakmeze lelos liderebi sasamartlom taglitobashi damnashavedtsno sakmis mimdinareobisas ki Khazaradze Gakharias mukharash shedanashaulebda rasats araertkhel moqo aseve kritikuli pasuxi es iqo ერთი პრივილეგირებული ბიზნესმენის მცდელობა პარლამენტის ტრიბუნიდან ჭორაობით იმუნიტეტის მომპოვების არ არის კარგი, როდესაც ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი სტრატეგიული პროექტი ხდება პოლიტიკური ჭორაობის და სპეკულირების საგანი. ის რასაც მედია არქივი ნახავს, კარგად ახსოვთ Gakharias პარტიაში. Არც ლელოსთან თანამშრომლობის ინიციატივით შექმნილ უხერხულობას უარყოფენ, თუმცა დისკომფორტის მიუხედავად ლიდერის გზავნილს იმეორებენ. ლელოში კი Gakhariasთან თანამშრომლობამდე კონკრეტულ წინაპირობებზე საუბრობენ. მის მიმართ არსებობს საზოგადოებაში მთელი რიგი კითხვები, რომელზეც ჯერ კიდევ ჩვენ არ მოგვისმენია არავითარი პასუხი. ჩვენთვის იდეოლოგიურად ყველაზე ახლოს მდგომი პარტია არის ლელო. უხერხულობას გვიქნის თუ არ გვიქნის, ეს არის აბსოლუტურად სხვა საკითხი, ხა როგორ შეიძლება მოგწონდეს, როცა რაღაცას გაბრალებენ. გიორგი Gakharias შეცვლილი პოზიცია სახელისუფლებო გუნდისთვის რადიკალების მხრიდან დავალებების შესრულების მორიგი ფაქტია. ამბობენ, რომ Gakharias ამ განცხადებით არაფერი იცვლება, რადგან ორივე პარტია ნაციონალური მოძრაობის ორბიტაზე მყოფი პოლიტიკური ძალებია. ეს ყველაფერი აჩვენებს იმას, რომ ნული დამოუკიდებლობა აქვთ ამ ეგრესოდებულ პარტიებს. ვისაც ქვია ოპოზიცია, სინამდვილეში ეს არის აბსოლუტურად მართული. არავითარი დამოუკიდებლობა მათ არ აქვთ. შესაბამისად, ნებისმიერი შეურაცხყოფელი ნაბიჯი შეიძლება გადაადგმინონ. ეს არის აგენტის ბედი, ეს არის ჯაშუშის ბედი. აქაც ხედავთ კონკრეტულ მაგალითზე, Gakharias და Khazaradzes მაგალითზე, ერთი მეორეს უწოდებდა თაღლის და მეორე პირველს უწოდებდა თვალთხარიას. და დღეს დაავალეს, რომ თვალთხარია და თაღლითი უნდა გაერთიანდნენ და ისინიც ან დარიან გაერთიანდნენ. რასაც ეტყვიან, როგორც უბრძანებენ, როგორც დაავალებენ, იმას გააკეთებს. ეხლა Gakharia და ლელო რა დაპირისპირებაში იყო ერთმანეთთან და რა სიტყვებით მიმართავდნენ ერთმანეთს, ეს საზოგადოებას ყველას კარგად ახსოვს, მაგრამ ყველაფერს გადააბიჯეს, იმიტომ რომ ეუბნებიან, რომ მათ ასე უნდა გააკეთონ, ასე უნდა ერთ პლატფორმაზე უნდა გაერთიანდნენ და ასე შემდეგ. რასაც ეუბნებიან გარედან ვინც მართავს რადიკალიზმს. Gakharias და ლელოს ეს ურთიერთ სიმპატიები სინამდვილეში არის პოლიტიკური უპასუხისმგებლობის ყველაზე ამორალური აქტი. აქედან ჩანს, რომ საპარლამენტო მანდატებისთვის რა დონეზე შეიძლება დაიცეს ადამიანი და როგორი პოლიტიკური სკერი შეიძლება აჩვენოს მან და მე არავის აღარ უნდა გაუკვირდეს, რომ ოქტომბრის არჩევნებზე მინიმალური მხარდაჭერაც კი აღარ ექნება. გიორგი Gakharias მხრიდან ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობა უკვე არაერთხელ დადასტურდა. წინა საარჩევნოდ კი, როგორც მისივე განცხადებიდან გაირკვა, პარტია საქართველოსთვის ოპოზიციის რადიკალური ფლანგის აქტიურ წარმომადგენლად რჩება და ყოფილ ბანკირებთან თანამშრომლობას გეგმავს. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20-საათზე. პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილს ისტორიული ქველმოქმედებისათვის მადლობა გადაუხადა. ირაკლი კობახიძის განცხადებით, უპრეცედენტო ქველმოქმედებამ განსაკუთრებული წვლილი შეიტანა კულტურული მემკვიდრეობის იდენტობის დაცვასა და შენარჩუნებაში. მთავრობის მეთაურის თქმით, ივანე ზოსიმის უნიკალური ხელნაწერის შეძენა და ეროვნული მუზეუმისათვის გადაცემა ბიძინა ივანიშვილის უპრეცედენტო ქველმოქმედების კიდევ ერთი მაგალითია. მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს უნიკალური ხელნაწერის შეძენისთვის და ეროვნული მუზეუმისთვის გადაცემისთვის, რაც არის ძალიან დიდი შენაძენი, რა თქმა უნდა, მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის ივანე ზოსიმას უნიკალური ხელნაწერი, რომელიც 1979 წლით თარიღდება და ეს არის ბატონ ბიძინა ივანიშვილის უპრეცედენტო ქველმოქმედების კიდევ ერთი
არაჩოლებრივი მაგალითი ამ ქველმოქმედებას ფატენების ძინავგე მრავალი წელია ეწევა და განსაკუთრებული წვლილი შეიტარა ამ ქველმოქმედებამ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის დაცვაში, შენარჩუნებაში და შესაბამისად ჩვენი იდენტობის დაცვისა და შენარჩუნებაში. ამისათვის განსაკუთრებული მადლობა ბატონ იძინა ივანიშვილს. Globaluri omis partia ganagzobs shantash sakartvelos tsinaamdeg, tumtsa dges molaparakebebis gakhsnis tema aris absoluturad gatsvetili, rogorc shantashis instrumenti es premier-ministris sitqvebia. Irakli Kobakhidze atskhadebs, rom aks konkretuli informatsia im organizatsiebsa da adamianebze, vints sakartvelos tsinaamdeg shantash cheachartuli, matchoris konkretuli europarlamentarebi da senatorebi. Opozitsiis sikharuli sakartvelos dasjastan dakavshirebit naadrevi ambobs Kobakhidze. Realurat esavizo shezghdobi daqesda gvarebis gasajorebis garish da upro metis chven gadaomotsmet dgemde artser deputats ar misulia shetqobineba savizo shezghdvis daqesebis taobase makdan gaomdinare memgonia rom is ajiotashi romelis cheikna opozitsiashi ares absoluturat gadajarbebuli ase ar sheizleba elabaragebode partner kveqanas megid ertkhol minda gamokhvado gansakutrebuli pativisema მოქმედი ელჩის მიმართ, რომლის საქმიანობა არის თვისებრივად განსხვავებული წინა ელჩის საქმიანობისგან, შესაბამისად გვაქვს ოპტიმიზმის საფუძველი. მე მაქვს იმედი, რომ არსებული არასწორი რელსებიდან ეს ურთიერთობები გადავა სწორ რელსებზე. ყოფილმა ელჩმა იმდენი რამე გააფუჭა ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში, რომ ამაზე მეტის გაფუჭება უბრალოდ პრაქტიკულად თეორიულად იყო შეუძლებელი. ოპოზიციის სიხარული არის ნაადრევი საქართველოს დასჩასთან დაკავშირებით. ჩვენი ამოცანა 2030 წლისთვის გახდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ეს არის ჩვენი მიზანი და ამ მიზანს მიყვებით რა თქმა უნდა თანმიმდევრულად, მაგრამ ჯერ კიდევ გრძელდება შანტაჟი, რაც თავიდან დაუკავშირეს კანდიდატის სტატუსს, ახლა უკავშირებენ მოლაბარგეების გახსნას კონკრეტული ძალები. ეს არის ევროკავშირი, ეს არის ეგრეთ წოდებული გლობალური ომის პარტია, რომელსაც სამცხოვრად აქვს თვისებრივი გავლენა ევროკავშირზე. დღეს მოლაბარგეების გახსნის თემა არის აბსოლუტურად გაცვეთილი, როგორც შანტაჟის ინსტრუმენტი. ახალგაზრდა თაობაში პატრიოტული სულისკვეთების ამაღლება, ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და ქართული ჯარის შესახებ ინფორმირების გაზრდა. ჯარის ბანაკი დაუბიწყარი თავგადასავლებისთვის კოჯურში ოფიციალურად გაიხსნა. საზაფხულო ჯარის ბანაკს თავდაცვის უწყება განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს, ასევე ახალგაზრდობის სააგენტოსთან ერთად ახორციელებს. გიორგი აბაზაძის რეპორტაჟი. დაუვიწყარი თავგადასავლები, აქტიური საინტერესო შემეცნებითი მხიარული განსხვავებული და სიახლეებით დატვირთული დღეები. ჯარის ბანაკი მეათე და მე-11 კლასის მოსწავლეებს აერთიანებს, რომლებიც საცეცხლე მომზადებას სწავლობენ. სავალე პირობებში პირველადი სამედიცინო დახმარების გაწევასა და დაშავებულთა ევაკუაციის წესებს ეცნობიან. ასევე თვითგადარჩენის კურს გაივლიან. ტოპოგრაფიასა და სამხედრო ნავიგაციასთან ერთად მოზარდების საინჟინრო მომზადებას, ავსტრალიურ დაშვებასა და პარალელური ტროსებით წინაღობის გადალახვას ისწავლიან. ჯარი არის ჩვენი სიამაყე. და ჯარი არის ჩვენი ისტორია, ჯარი არის ის, რამაც დღემდე მოიტანა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, ჩვენი ქვეყნის იდენტობა. ეს ყველაფერი მოგცემთ იმის შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო მეტად ეზიაროთ იმ ფასეულობებს, რომლებზეც დგას ჩვენი ქვეყანა. ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ გავიაზროთ ყველა ის ფასეულობა, რომელიც უნდა იყოს პარის საყრდენი ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. თავდაცვისა და განათლების სამინისტროებისა და ახალგაზრდობის სააგენტოს კოორდინაციით განხორციელებული პროექტის მიზანი ცნობიერების ამაღლებასთან ერთად ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციაა. პროექტში საქართველოს საპატრიარქოცაა ჩართული, სასულიერო პირები მოზარდებს ეკლესიისა და ჯარის მრავალსაუკუნოვან კავშირს. გამორჩეული წმინდანი მხედართმთავრების ისტორიებსა და საერთაშორისო მისიებში კაპელანებად მსახურობის გამოცდილებაზე უყვებიან. მოსწავლეები საპატრიარქოს დასის წარმოდგენასაც დაესწრებიან. როდესაც თქვენ დაბრუნდებით სახლებში, როდესაც დაბრუნდებით სკოლაში მომავალ წელს, გაუზიარებთ თქვენს გამოცდილებას, თქვენს თანატოლებს. განვითარების გზაზე მდგომ თავდაცვის ძალებს სჭირდება ჭიდრო კონტაქტი ახალგაზრდებთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ შორის არიან ადამიანები, რომლებიც მომავალში იქნებიან ღირსეული ოფიცრები, ღირსეული ჯარისკაცები და რა თქმა უნდა, ემსახურებიან ყველაზე დიდს, რასაც შეიძლება ადამიანი ემსახუროს, ეს არის სამშობლო. წელს უკვე ჩვენ წამოვიწყეთ სრულად ახალი თემატური ბანაკების მიმართულება და პრაქტიკულად გავაორმაგეთ რაოდენობა ეგრეთ წოდებულ ანაკლის და შაურის ბანაკებში. ფიქრობ, ეს არის სწორი მიდგომა, რომ ჩვენს ახალგაზრდებს რაც შეიძლება მეტი, ასე ვთქვათ, სერვისი შევთავაზოთ. ბანაკის მონაწილეების აღამაობით კოცონთან შეიკრებებიან, სადაც თავდაცვის ძალების წარმომადგენლები, სპეციალური ოპერაციების სარდლობის სამხედრო მოსამსახურეები, სნაიპერები და სამხედრო ისტორიკოსები მოზარდებს სანახაობრივ ჩვენებებს წარუდგენენ.
თვითონ ჯარში რა ხდებოდა, ყოველთვის მაინტერესებდა ეს და ამიტომაც გადავწყვიტე მოსულიყავი და ჩემით მენახათ. სერჟანტები არიან ძალიან მეგობრულები, ჯარისკაცობაც მიზიდოს, მაქვს რაღაც ინტერესები. პროექტში ჯამში მონაწილეობას მიიღებს 2100 მოსწავლე. ქართული იარაღის მუზეუმიდან ექსპონატების ამოტანა მოხდება თითოეულ ლოკაციაზე და მოსწავლეებს შეეძლებათ რომ შეეხონ აღნიშნულ ექსპონატებს და აგრეთვე მოისმინონ კონკრეტული ლექცია ქართული იარაღის შესახებ. 2023 წელს ჯერ კიდევ საპილოტო პროგრამით განხორციელებული ჯარის ბანაკი თავდაცვის სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციებისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის მიერ ინიცირებული პროექტია. დიდი მოთხოვნიდან გამომდინარე წელს კოჯორში სერჟანტთა აკადემიის პარალელურად ბანაკის საჩხერის სამთო მომზადების სკოლასა და ახალქალაქის საბრძოლო მომზადების ცენტრშიც გაიხსნა. რეკორდული შემოსავლები ტურიზმიდან წელს ტურიზმიდან ქვეყანა 4 მილიარდ ნახევარ დოლარს და დაახლოებით 8 მილიონ საერთაშორისო მოგზაურს ელოდება. ზაფხულის სეზონზე კი 13600 ავიარეისი შესრულდება, რაც ისტორიული მაქსიმუმია. გივი კუჭავაგი ამბობთ. საქართველოს ტურიზმისა და ავიაციის ინდუსტრიაში რეკორდული შედეგები აღინიშნა. თავრობა 2024 წლის ტურისტულ სეზონზე 8 მილიონამდე საერთაშორისო მოგზაურს და 4.5 მილიარდი დოლარის შემოსავალს პროგნოზირებს. რეკორდული მაჩვენებელია ფაქტობრივად ყველა მიმართულებით. კვარტალურ ცვლილში ჩვენ მივიღეთ რეკორდული შემოსავლები ტურიზმიდან, ეს 808 მილიონი დოლარი, რამაც პანდემიამდელ მაჩვენებელს გადააჭარბა 40%-ით. გვაქვს ზოგადად ძალიან კარგი ტენდენციები და შესაბამისად ოპტიმიზმის ძალიან კარგი საფუძველი. ეს გარკვეულწილად უკავშირდება, რა თქმა უნდა, მათ შორის სწორს ავიაციო პოლიტიკას. ეს გვაძლევს იმის იმედს, რომ ჩვენ ეს დაგეგმილი 4.5 მილიარდი დოლარი შევასრულოთ, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამ გეგმაზე უფრო კარგი შედეგები გვექნება. კვარტლის ჭრილში სახეზია ისტორიული მაქსიმუმი. ქვეყანამ 2024 წელს 1.3 მილიონზე მეტ ტურისტს უმასპინძლა და 800 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი მიიღო, რითაც არა მხოლოდ გააუმჯობესა გასული წლის შედეგი, არამედ გადააჭარბა პანდემიანდელ მონაცემებს. ბოლო წლებთან მიმართებაში რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია ტურიზმში, როგორც საერთაშორისო მოგზაურების ოდენობა, მისი შემოსავლების ოდენობა, რაც რა თქმა უნდა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ვთქვათ, რომ მეორე კვარტალიც ძალიან წარმატებული იქნება. მომატებულია უკვე დადასტურებული ჯავშნების რაოდენობა ივლისზე და აგვისტოზე, განსაკუთრებით ზღვის პირასასტუმროებში. რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა ქვეყანაში ფრენებისა და მგზავრთნაკადის მიმართულებით. მიმდინარე წლის 5 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტებმა 2.500.000-ზე მეტი მგზავრი გაატარეს. პარალელურად იზრდება პირდაპირი ფრენების რაოდენობაც. 2011 წელს ქვეყანაში მგზავრებს მხოლოდ 23 ავიაკომპანია ემსახურებოდა. მათი რაოდენობა 50-მდე გაიზარდა. 2024 წლის ზაფხულის სეზონისთვის 13600 ავიარეისის განხორციელება იგეგმება. საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადის რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. 2.518.000 მგზავრი, რაც 31%-ით მეტია გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს ავიაკომპანიების მხრიდან ახალი განაცხადების განხილვა. თუ ჩვენ ავიღებთ ბოლო პერიოდის დინამიკას, აუცილებლად გაიზრდება საქართველოში და საქართველოდან ფრენების რაოდენობა და მგზავრთნაკადთა რაოდენობა. პირდაპირი ავიარეისების რაოდენობა, სიხშირეები და მგზავრთნაკადი. შედეგები მთავრობას ადგილს ოპტიმიზმის საფუძველს, რომ 2024 წლის მომდევნო კვარტლებში მაჩვენებლები კიდევ უფრო მაღალი იქნება. 25400 გრამი გამომშრალი მარიხუანა საქართველოში ირანიდან საზამთროს ყუთებში მოწყობილი სამალავით შემოიტანეს. პროკურატურამ ორგანიზებული ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციიდან მიღებული უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე 10 ადამიანი დააკავა. ეს დანაშაულით 15-დან 20 წლამდე, ანუ ვადოპატიმრობით ისჯება. გამოძიება გრძელდება. ორგანიზებული ჯგუფის წევრებს შორის გადანაწილდა ფუნქციები, რომელიც ემსახურებოდა დანაშაულებრივი საქმიანობის შედეგად მიღებული ქონების შენიღბვას და ნარკოტიკული საშუალებების რეალიზაციის შედეგად მიღებული შემოსავლის ეკონომიკურ ბრუნვაში ლეგალური სახით აკუმულირებას. რაც შეეხება ორგანიზებული ჯგუფის ხელმძღვანელს, ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციის შედეგად მიღებული შემოსავლებით თბილისში სხვა პირების სახელზე სარესტორნო და ღამის კლუბის ბიზნეს სამ სხვადასხვა მისამართზე ახორციელებდა. საკლუბო ბიზნესის მიზანს ნარკოტიკული საშუალების რეალიზაცია და მისგან მიღებული უკანონო წარმომავლობის დაფარვა და გათეთრება წარმოადგენდა. ბრალდებულებმა თითქოს და მხოლოდ 5 დღის განმავლობაში 3 მილიონი ლარის ოდენობის შემოსავალი მიიღეს, რა გზითაც ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხის წარმომავლობა შეინიღბა. შეიძინა დაახლოებით 2 მილიონი ლარის საცხოვრებელი ბინები, კომერციული ფართები და მიწის ნაკვეთი.
ამავე პერიოდში ორგანიზებული ჯგუფის წევრების სახელზე შეძენილია დაახლოებით 800,000 ლარის ღირებულების ძვირად ღირებული ავტომობილები. ორგანიზებული ჯგუფის წევრებთან დანაშაულებრივად დაკავშირებულმა პირმა ირანის ისლამური რესპუბლიკიდან მარნეულის რაიონის სოფელ ქერაჩ მუღანლოში არსებული საბაჟო გამშვები პუნქტით საქართველოში საზამთრო შემოიტანა, რომლის ყუთებში მოწყობილ სამალავებშიც მოთავსებული იყო უკანონოდ შეძენილი და შენახული განსაკუთრებით დიდი ოდენობით 25,400 გრამი ნარკოტიკული საშუალება გამომშრალი მარიხუანა. ამერიკელი პროფესორი და საჯარო პოლიტიკის ანალიტიკოსი ჯეფრი საქსი სკანდალურ განცხადებას აკეთებს. ჟურნალისტ ტაკერ კარლსონთან მთელ ინტერვიუში საქსი ამბობს, რომ შეერთებული შტატების ამჟამინდელი ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკა მიუღებელია, რადგან ის სხვა ქვეყნებში არასასურველი მთავრობების დამხობისკენ არის მიმართული. მარიამ გიგანი გიამბობთ. სისხლიანი ევრომაიდანი კიევში და 100-ზე მეტი დაღუპული უკრაინელი. 2014 წელს რუსეთის შეჭრა ყირიმში და უკანონო ანექსია. 2022 წლის თებერვალში პუტინის მიერ დაწყებული ომი უკრაინაში. ამერიკელი პროფესორის ჯეფრი საქსის შეფასებით, ეს ის პროცესებია, რომელთა წინაპირობაც შეერთებული შტატების მხრიდან 30-წლიანი პროვოცირება მოსკოვთან წითელი ხაზების გადაკვეთა და უკრაინის შიდა პოლიტიკაში პირდაპირი ჩარევა იყო. Yanukovych. ამერიკამ გადაწყვიტა იანუკოვიჩი ჩამოეშორებინა. ამ ბიზნით ვაშინგტონმა უკრაინელ მემარჯვენეებთან ერთად მოაწყო შეთქმულება. ამერიკამ შექმნა 2013 წლის ბოლოს უკრაინაში კრიზისი, რომელსაც მოჰყვა არეულობა და სისხლის ხვრა. 2014 წლის თებერვლის მესამე კვირას მოხდა ძალადობრივი ამბოხი უკრაინელი პრეზიდენტის გადასაყენებლად. სწორედ აქედან დაიწყო ომიც. ჯეფრი საქსი ევრომაიდანში ამერიკელი მაღალჩინოსნების უშუალო ჩართულობას იხსენებს და გამაოგნებლად მიიჩნევს იმ ფაქტს, რომ ამერიკელი სენატორები უკრაინელ ხალხს კიევის ცენტრში მიმდინარე დემონსტრაციისას სიტყვით მიმართავდნენ. დანამდვილებით ვიცი, რომ ამერიკა ამ პროცესებში დიდი დოზით იყო ჩარეული. ჩვენი სენატორები იდგნენ კიევში ხალხთან და მიმართავდნენ. ჩვენ 100%-ით თქვენს გვერდით ვდგავართო. იქ იყო ვიქტორია ნულანდი, რომელიც ნამცხვრებს არიგებდა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მას მხოლოდ ნამცხვრები არ დაურიგებია. პროფესორი საქსი ტაკერ კარლსონთან ინტერვიუში განმარტავს, რომ უკრაინა ერთადერთი სახელმწიფო არ არის, სადაც ვაშინგტონმა არასასრულველი მთავრობის ჩამოშორება სცადა. უფრო მეტიც, მისი თქმით, ეს ამერიკის საგარეო პოლიტიკის მთავარი ხელსაწყოა. მაცურთ ომითა თუ ფარული ოპერაციებით არასასრულველი მთავრობების დამხობა, განსაკუთრებით პატარა და საშუალო ზომის სახელმწიფოებში. იგივე გააკეთა ამერიკამ სირიაში ბაშარ ალ-ასადის მოსაშორებლად, ლიბიაში კადაფის მოსაშორებლად, რასაც მრავალწლიანი ომები მოხვა. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც სხვა ქვეყნების მთავრობების დამხობით ცხოვრობს, რასაც ყოველთვის სისხლის ზღვრა და კატასტროფა მოხვდება. ცენტრალური დაზვერვის სამსახური კი ამ მიზნებისთვის მოქმედი ფარული არმიაა. ჯეფრი საქსის თქმით, ამერიკამ ომებზე 2001 წლიდან 7 ტრილიონი დოლარი დახარჯა და არც უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე ცდილობს გაჩერებას. პროფესორი განმარტავს, რომ თეთრი სახლის ლიდერი სამშვიდობო დიალოგზე საუბრის ნაცვლად იმ ფაქტზე ამახვილებს ყურადღებას, რომ რუსეთთან არა ამერიკელი, არამედ უკრაინელი ჯარისკაცების სისხლის დაღვრითი ბრძვის. მიხელ თამარაშვილის გამზირსა და ჭაბუ ამირეჯიბის გზატკეცილის კვეთაზე პანდუსი ეწყობა, რომლის საშუალებით ჭაბუ ამირეჯიბის გზატკეცილიდან თამარაშვილის გამზირზე პირდაპირ გასვლა იქნება შესაძლებელი. მიმდინარე სამუშაოებს დედაქალაქის მერი გაეცნო. მანჩი გაბელიას რეპორტაჟი. ამ ადგილას დღეიდან სამუშაოები ქალაქში ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული კვანძის განსამუხტად მიმდინარეობს. მიხელ თამარაშვილის გამზირსა და ჭაბუ ამირეჯიბის გზატკეცილის კვეთაზე პანდუსი ახალი გზიდან პირდაპირ ბაკის მიმართულებით გადაადგილების შესაძლებლობა შექმნის. დედაქალაქის მერმა სამუშაოს ადგილზე გაცნობის შემდეგ თქვა, რომ ეს მგზავრობას მუნიციპალური ტრანსპორტისთვისაც დაარეგულირებს. მანქანები, რომელიც ახალი გზიდან მოდიოდნენ, პრობლემას წარმოადგენდა, წინააღმდეგობაში მოდიოდა ავტობუსებთან, გადაადგილება ჭირდა, შირაცას იქნებოდა. აღნიშნული პანდუსი მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ეს ყველაფერი იყოს დარეგულირებული შუქნიშნით და თავისუფლად იყოს გადაადგილება შესაძლებელი პირდაპირ ახალი გზიდან თამარაშვილზე, როგორც ერთ მხარეს, ასევე მეორე მხარეს. გზატკეცილის კვეთაზე სატრანსპორტო კვანძის პროექტი მოიცავს საყრდენი კედლების მშენებლობას, ასევე დამონტაჟდება გარე განათების ქსელი, მოეწყობა ტროტუარი და მიმდებარე ტერიტორიაზე ჩატარდება გამწვანების სამუშაოები. ეს კვანძი რა თქმა უნდა მოწესრიგებული იქნება შუქნიშნების მეშვეობით და ზუსტად იმიტომ, რომ აი დიდი ნაკადი ვაკისკენ მიდიოდა და გადაჯგუფების დროს ხდებოდა საცობის შექმნა თამარაშვილზე, აი ამის თავის და ნაცილების მიზნით გაკეთდება ეს პროექტი, რომ აღარ შეიქმნას ასე ვთქვათ საცობი. სამუშაოების ჩატარების ვადად კონტრაქტორ კომპანიას ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურმა 3 თვე განუსაზღვრა.
კომპლექსურად მიმდინარეობს სამუშაოები ხელოვნურ ნაგებობებზე და ამავდროულად გზის საფარზეც. შესაბამისად, ეხა უკვე სადემონტაჟო სამუშაოები ფინიშისკენ მიდის, რის შემდგომაც დაიწყება კომპლექსურად გზის საფარის და საფუძვლის მოწყობა. შესაბამისად, მაქსიმალურ ვადებში ვცდილობთ, რომ დავამთავროთ არა სამ თვეში, ამავდროულად შესაძლებელია ორ თვეშიც მოხერხდეს ეს, თუ რამე გარკვეული შეფერხებები არ გვექნება გარემო პირობებიდან გამომდინარე. მიხეილ თამარაშვილის გამზირსა და ჭაბუ ამირეჯიბის გზატკეცილის კვეთაზე სატრანსპორტო კვანძის პროექტი დედაქალაქის ბიუჯეტიდან დაახლოებით 1.7 მილიონამდე ლარით ფინანსდება. ეს ყველა სიახლეს გაცნობთ იმედი ნიუზ ჩიზე, ჩვენ კი ხვალამდე გამშვიდობთ. ახლა ეს.